Ორი კომპოზიცია, ნებაჭერი ორიგინალური კომპოზიცია, სახელწოდებით One for Uncle K. ისეთი ენერგეტიკა მოდიოდა სცენაზე, რომ მე მგონი დადებითაც უნდა უპასუხო მაგ შეკითხვას და ძალიან აღარულებული ვიყავი და ძალიან ყოფილი ვარ. ყველანაირად ის ტემპო მოშმინავს, ყველანაირად შეგვიწო ხელი ყველაფერში და ორგანიზაციულად მე 20 წლის წინ ეგეთი რაღაცა ვერ წარმომიდგინა, რომ აი ამდენ ხანში ესეთი ორგანიზაციაში შეიძლება ვიღაცას ამ ფესტივალის და ესეთ დონეზე. ქართველი სოლისტები სამომავლოდ კიდეთ უნდა ელოდეს თქვენი ბენდის საქართველოსში ჩამოსვლას. დიდი სიამოვნე, მე იმედი მაქვს, რომ ეს პირველი და არა უკანასკნელი ჩამოსვლა იყო. მე ვრჩები ორი წელი საქართველოში. რომ მართლა მე და გაუზიარო სცენა გავიცნო ქართული კრეატიული მუსიკის და ჩემი მე გავიცნო და ჩემი თავი გავაცნო სცენას და ნახავთ როგორ გამომდინარე. Thank you.
შეფასებდი ფუტბალიანი როიყვეს შეფასება. დღეს მე გვიშვილე ნამდვილი ჯაზი, როგორც პირველ ნახევარში, ასევე მეორე ნახევარში. და როგორც ვიხრათ, ესე იგი ეს სტაბილიზება წარუშვილი იქნება ჩემთვის. გასთავარია კიდევ ცოტა აღვიჩინო, რომ სათავეში მოვიდა ისეთი ხალხი, აი ჩვენი კულტურის მინისტრი თბილისი და პრეზიდენტის როლებით, სული ჩავძველი არიან მუსიკის, ჯაზის და საერთოდ ყველგვარი შემოქმედებითის აღმოების. მე ბაზუმა მიდაბარ გადაუხადო ასეთი კარგი ინიციატივებს, რომ ასეთი კარგი ჯაზ ფესტივალი გაწყვიტა. ალბათ დიდი ბაზუმა ყურადღებისა. ფაქტობრივად თავიდან ნაშრომი იყო უბრალოდ, როცა ასეთი ძალიან გრძელი დღე გამოვიდა, ორი კონცერტი და ცოტა უჯრედი ქართველებს ძალიან დიდი ხანი ერთ ადგილზე ზმჯდომა, ესე ვთქვა. იმედიან ელენა მიეჩვია, როცა ფესტივალი იმა ელენა კრიფავს ხოლმე. მე თვითონაც იმაში შედიან ჰეშკში უკავს მენელის და უკვე ეჩვებიან 2-3 საათი მეტიც კიდევ კონცერტებს უსმენელი. იმედოვნებთ, რომ ყოველ უფრო კარგი დასწრება იქნება ზეეკ და მაზეკაც გაგვიგვინდება საერთოდ სრული აშლაკი.